უმცროს შიოვასაძეს დაბადების დღეზე შენი სამშობლო უწვდომელია მტრისათვის ის სხვა სივრცეებში სუფევს და მტერს არ ძალუց მისი დამარცხება მტერი ეტანება მის სვეტაკს ხელს კბილებითა და კლანჭებით გლეჯს მას მაგრამ წმინდა სისხლი შენი სამშობლოისა თავადაა მალამო მისივე ჭრილობებისა ხეთს გონია რომ სამუდამოდ ჩამოაგლიჯა მას სხეულის ნაწილები აღდგინებისაგან გონება უგნელდება მის სრულ განადგურებას ალამობს მაგრამ არ შეუძლია მტერს განადგურება შენი სამშობლოისა შენი სამშობლო მტრეთით აღდგომა გამარჯვება უმანგოებისა მორცხვი მზერა მშვენიერი ქალწულისა რომლის მჩაგრელიც ვერაფერს მიიზღავს გარნა სიმწრისა ცრემლისა და დამარცხებისა ვერ დააძალებ და ვერც დაუმალავ ვერაფერს შენ სამშობლოს ხოლოდ შეგიძლია უერთგულო მას თაყვანი და პატივისცე მის დიდებასა და სიფაქიზეს და როგორც არ უნდა გიჭირდეს არასოდეს შეგეპაროს ეჭვი მის ბრწყინვალე აღდგომაში თუ ამას გულით იხილავ მაშინ ყველა ამ ქვეყნიური ვარამი არაფრად მოგეჩვენება რაც უფრო უხილავია შენი სამშობლოს აღდგომა და გამარჯვება მით უფრო უნდა ირწმუნო ის გონიერი გულით რასაც არ უნდა გიმტკიცებდნენ შენს ირგვლივ მოარული ჭინკები ისინი გეტყვიან რომ შენი სამშობლოს წესები აღარ არსებობს შენ კი მაინც მაგ წესებით იცხოვრე ისინი გეტყვიან რომ უსაშველოდ მოძველდა და შემცირდა ყველაფერი ქართული შენ კი გადახედე მთაველებსა და მზე ტაძრებს შენი ქვეყნისა მოусმინე მის ზღაპრულ სიმღერას გასინჯე მისი ქარვისფერი ღვინო და ეზიარე მისი უბადლო სუფრის წეს ისწავლე მისი სადა სადღეგრძელოები და ანკარა ლექსები და ეწაფე მისი ლონგული გმირების ამბებს გაიცანი შენი მეგობრები და გაიზარდე მათთან ერთად იძინე შენი ქვეყნის საფირონის კალთებზე და იმეციხოვნე მის სასთომალებზე ისუნთქე მისი ტყეებით იცურავე მის წყლებში შესვი მისი წყაროები მოусმინე სიბრძნეს შენი ხალხისას და გაიხარე მისი კილოკავებით და დაინახავ რომ არაფერი არ მოძველებულა და არ შემცირებულა შენს სამშობლოში მაგრამ ხშირად ის რასაც გთავაზობენ როგორც ახალსა და მნიშვნელოვანს ის თავადაა ბებერი და ფუყე გარედან ბრჭყვიალა და მოცინარი და შიგნიდან მყრალი და მოწყინარი შენი სამშობლოს სიკეთესა და სილამაზეს ვერ დაინახავს ხარბი და ცრუკაცის თვალი მისთვის ეს თაველები სიღარიბია და მოწყენა სინამდვილეში კი ამ თაველების ლხინშია გადაშლილი მთელი ცალვარსკვლავეთი მათი სისადავეს ჯობს სხვათ მომკულობას მათი უბრალოებას ჯობს სხვათ ბრალიანობას უდარებელი კავკასიონის მონაქროლ ნიავებს მოაქვთ მუსიკა სეუდიანი სილამაზის ჩურჩულით მაამებელი მოდარაჯე კაცის სმენისათვის იმ ჩურჩულშია იდუმალება აუხსნელი სიხარულისა და უსალამო წყაროდან უხვად მომდინარე გმირთა ამბებში ოჯახიანობაში სიყვარულში გათიშულაო ქართველი ერთურთისგანო არც ეგ დაიჯერო შვილო ყველა ნამდვილი ქართველი ცოცხალი თუ გარდაცვლილი ერთ თურქს შეთქმული არის სიკეთისათვის თითოეული მათგანი მუდმივ კავშირშია ყველასთან ეს არის კავშირი უხილავი ხაზებით რომელმიც კოსმოსსა და დროს კვეთენ სიყვარულში მრავლდებიან და თრთვილის ქსოვილად ევლებიან ჩვენს სამშობლოს მაგ ქსოვილის არც დაგლეჯა ძალუც მტერს და არც მასში რაიმეს ჩაქსოვა შეუძლია მას შენი სამშობლო
დიდებული მუხა, რომელსაც მარადის ეკვეთებიან ვოროტი ქარტეხილები, სჯიჯგნიან მას. მიამით და მინდო ფოთლებსა და ტოტებს სტაცებენ მას, ხოლო მის მერქანს ვერაფერს აკლებენ. მუხას ყოველთვის ტკივა თავისი სუსტი და ჭკვამ ხიარული შვილების, ტოტებისა და ფოთლების გატაცება ვოროტი ქარტეხილების მიერ. ჯოჯოხეთურ როკვაში ახტაცებულნი ისინი მაცდურ ქარებს მიყვებიან უკეთესისა და ახლის ფუჭი იმედით გაბრუებული. მუხამ კი თავისი სიბრძნის გადამოსახედიდან იცის მათი ბედი. ცოტას ათრევს მის შვილებს ეს მორიგი ქარტეხილი და ველებზე დაყრის მათ საწყლად. რამდენი უნახავს მასეთი. მამას უდროდ მოგლეჯილები, საწყალი ნედლი ფოთოლტოტები უძლურად ყრიან და ტყვილა ხმებიან მიწაზე. დროზე ადრე ყვახენე შომპალად უბრუნდებიან მას. მუხა კი ოხრავს და მიწას ევედრება. ნაკადებად მაინც დამიბრუნე ეგენი ჩემს ფესვებთან. მაგრამ რომაც ისმინოს ეგ ვედრება დედამ, იმ ფოთოლტოტების შრიალს რაღა დაუბრუნებს მუხას. და შენც, შვილო ჩემო, მე თითქმის აგერ მერქანი გამხდარ ვარ, მივიქნები მათსავით. სიბრძნით დაკაცდი და იყავი ჩემთან ერთად, როგორც მე ვარ ჩემს მამასთან ერთად. შენი სამშობლოს ნაირი არც არაფერი არსებობს ამ ქვეყანაზე. მისთვის გულისხმიერი სწავლა, უღლელი შრომა და მასში ბედნიერი ცხოვრება არის შენი უტკბესი მოვალეობა და მაგ მოვალეობას გილოცავ შენს დაბადების დღეს. საითაც უნდა წაგიყვანოს ჩვენი უფლის გზებმა, ყველგან იყავი ზრდილოვიანი და მადლიერი. რამაც ეგ სუფთა გული გაგიხაროს, ის შეისწავლე გულის გონებით. არ დაგავიწყდეს, რომ ყველა საქმე უფრო ადვილია თუ მას ადამიანისათვის ქმნი. მუიზრუნებ მხოლოდ ნათესავზე და მეგობარზე, ეგ აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობაა ქართველისათვის. არ გაგიკვირდეს და არ შეგაშინოს უსამართლობამ ან ბოროტებამ კეთილისა წილ, თუნდაც სრულიად სამწუხარო და მოულოდნელად ახლოველი ადამიანისა. ესე იგი, უფალს ყვარელი ხარ, რადგან თავისი გზის მე მილიონებს გაგემებს. მასეთებს ნუ მისცემ უფლებას გული გაგიფუჭონ და ადამიანის ნდობა დაგაკარგვინო. რაც არ უნდა ჭირი და მწუხარება ნახო, ყოველთვის დაგვიძახე მე და დედას, შენს დაძმებს. ჩვენ ერთი ვართ და ამ ერთობას მოხმობა ახარებს. იცოდე, რომ შენ ნათლის მეომარი ხარ და რომ ნათელი მეომრის გულის სიმაგრე მხოლოდ მისი სახლის სითბოთი იკვებება და სხვით არაფრით. ამიტომ მიარე შენი ცხოვრების ჩემგან დალოცულ გზებზე მარდად, სიმართლით და ღვთის შიშით. იყავი დესპანი შენი სამშობლოისა და გულდგონიერი მეცნიერი სხვათაგან სასწაული სიბრძნეებისა. აიღე შენი სამშობლოსათვის და შენი ოჯახისათვის მხოლოდ მისაღები მარგი და მახარებელი. დანერგე ის ჩვენს ბაღებში, ჩვენი ბროწეულებისა და კვიპაროსობის გვერდზე და არასოდეს მიატოვო ისინი, რამე თუ შენ ხარ სიხარული და სიმშვიდე ჩემი გულისა და ჩვენი დიდი მეფის ხმლისა არ იყოს, ჩვენ ერთად ვართ, აუли მუსაიფი, ჩვენი სამშობლოს მტრებისათვის და მადლობა ღმერთს ამისათვისაც. ლევან ვასაძე 28 ოქტომბერი 2010 წელი.